მოწოდების ეთერში ამთავარი 6-ზე მე ქეთრი კვაჭანტირაძე ვარ. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობასა და მისი უფლებების დაცვაზე სრული პასუხისმგებლობა საქართველოს მთავრობას ეკისრება. ეს განცხადება ევროკავშირის ელჩმა პარლამენტში გააკეთა, სადაც 4 კომიტეტის თავმჯდომარეებს შეხვდა. დიპლომატის თქმით, ხელისუფლება ვალდებულია ნებისმიერ პატიმართან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებულ ყველა კითხვას ამომწორავად უპასუხოს. ელჩი აცხადებს, რომ დასავლეთი ყურადღებით აკვირდება სააკაშვილის სასამართლო პროცესებს. პაველ ხერჩინსკი მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას პატივის წეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის უფლებებს. ნინო ღვედაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და ის უფრო დეტალურად გვეტყვის, რა განცხადებები გააკეთა დღეს ევროკავშირის ელჩმა. Ქეთი, ევროკავშირის სააკაშვილის საქმეზე სწრაფდა დროულ მართლმსაჯულებას ელოდება. ეს მოვისმინეთ დღეს სწორედ ევროკავშირის ელჩისგან, რომელიც სააკაშვილის ჯანმრთელობის დამძიმებული მდგომარეობის გამო შეშფოთებულია. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებას, სადაც ქართული ოცნებიდან ეგრეთ წოდებული განდგომილი დეპუტატები დღეს ამბობდნენ, რომ ხელისუფლებას აშანტაჟებს დასავლეთი, დასავლეთს აშანტაჟებს სააკაშვილი და იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ მიიღებს სააკაშვილის ქვეყნიდან გაყვანის გადაწყვეტილებას, მაშინ დასავლეთს ერთადერთი გზა აქვს, რომ მოკლოს საქართველოს მესამე პრეზიდენტი ციხეში. ამასთან დაკავშირებით ევროკავშირის ელჩი ამბობს ერთ და მთავარს, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც და მისი უფლებების დაცვაზეც პასუხისმგებელი მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მთავრობაა. Ყველა პატიმრის უფლებების დაცვა და პატივის წერა საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობა. ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გაუარესებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე გამოქვეყნებულ ანგარიშის გამო შეშფოთებულები ვართ. მიმდინარე სასამართლო პროცესებს ყურადღებით ვაკვირდებით. ვიმედოვნებთ, რომ საქმის წარმოება მალე დასრულდება. მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას პატივის წეს, როგორც ყველა პატიმრის, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის უფლებებს. ეს მათი პასუხისმგებლობა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო შეშფოთებულები ვართ და ვიმედოვნებთ, რომ ის გაუმჯობესდება. ევროკავშირის ელჩი დღეს პარლამენტში სამუშაო შეხვედრებს მართავს. ის შეხვდა 4 კომიტეტის თავმჯდომარეს, დანარჩენ 12-თან კი მომდევნო 2 კვირის განმავლობაში გამართავს შეხვედრებს. საუბრის მთავარი თემა, რა თქმა უნდა, შეეხება 12 რეკომენდაციას, რომელიც ევროკავშირისგან საქართველო მიიღო. რაც შეეხება პროგნოზებს ამაზე და დეტალებს შუალედურ ანგარიშთან დაკავშირებით, რომელსაც საქართველო ელოდება ევროკავშირისგან მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში, ამაზე ევროკავშირის ელჩი არ საუბრობს, თუმცა ამბობს იმას, რომ ევროკავშირი ახლა მზად არის ჩაერთოს რეკომენდაციების შესრულებაში და საქართველოს მთავრობას ყველანაირად დაეხმაროს. შეხვედრები მქონდა ევროინტეგრაციის საგარეო საქმეთა და ადამიანის უფლებათა კომიტეტების ხელმძღვანელებთან. განვიხილეთ ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი. ამ წლის ბოლოს ჯერ ევროკომისია, შემდეგ კი ევროკავშირის წევრი ქვეყნები საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესზე იმშელებენ და ქვეყნის ევროკავშირში სამომავლო გაწევრიანების პერსპექტივას გადაწყვეტენ. როგორც ევროკავშირის ელჩი საქართველოში მზად ვარ ამ პროცესში დაგეხმაროთ. იმედი მაქვს, პოზიტიური შედეგები ექნება, რაც თავისთავად ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების სამომავლო ნაბიჯებზე და მათ შორის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე აისახება. ევროკავშირის წარმომადგენლობას არა მხოლოდ თითები უკვე გადაჯვარედინებული, არამედ მზად ვართ ამ პროცესში საქართველოს მთავრობას დავეხმაროთ. რა ეწერება ევროკავშირის შუალედურ ანგარიში, რომელიც იანვრის ბოლომდე გახდება ცნობილი? ამის შესახებ წინა კვირას გახდა ინფორმაცია საზოგადოებისთვის ცნობილი, როდესაც ოფიციალური დოკუმენტი მოიპოვა რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა და სადაც პირდაპირ წერია, რომ არის პროგრესი, თუმცა პროგრესი არ არის, თუმცა პრობლემები ძალიან ბევრია. მადლობა, ნინო ღვედაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ამ წუთებში საგანგებო განცხადებას აკეთებს მესამე პრეზიდენტის დედა გიული ალასანია. მან ცოტა ხნის წინ დატოვა კლინიკა ვივა მედი და მანამდე ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნატალი. დიახ, გიული ალასანიამ რამდენიმე წუთის წინ დატოვა მიხეილ სააკაშვილის პალატა. ჩვენ გვაქვს ახლა შესაძლებლობა, რომ გავესაუბროთ საქართველოს მესამე პრეზიდენტის დედას. მას სურს საგანგებო განცხადების გაკეთება მედიასთან. გისმენთ, ქალბატონო გიული. ჯერდი თქვენი ტრადიციული შეკითხვები ხა ჯანმრთელობას, რაც ეხება, შევხვდი ხა ჟურნალ ექიმს და რა თქმა უნდა არ არის კარგი ცუდი მდგომარეობა არის ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ეს ზონის კლება და ეს ყველაფერი ისე გრძელდება, სიცხეები ვერამდენი თვია რეგულარულად არის. ხო და რა შეიძლება იცით, აი პატარა კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს აი რო შევდიოდი, ხო თქვენ დამიკითხეთ აქ, აი მეგრე წოდებული განდგომილების
რომლებიც სულაც არ არიან განდგომილები, ხა ბოლოს და ბოლოს უმრავლესობის წევრები არიან, არა მე რამდენადაც. Ხო და დღეს აი განცხადება გახდა მსჯელობის საგანიცით, ბევრგან სადაც კი აღმოჩნდი, იყო ამაზე ლაბარგი და საერთო აზრი ესეთია. Ძალიან შემაშფოთებელი. Ну, ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან გააქტიურებულია დასავლეთი, ხო? ამას ხო ვხედავთ სამდვილად. Და აი პასუხად ვიღებთ რას, რომ ესე იგი, აი ეს განცხადება როგორ კითხება, იცით, მათი განცხადება, რომ ეს არის პირდაპირ სიცოცხლის მუქარა. Огот როგორ არის, იცით, ისინი ხო ამბობენ, იქით ამხარი ამბობს, რომ აი პასუხისგებლობა მის ჯანმრთელობაზე აკისრებენ აქაურ ხელისუფლებას, ხო? ხო, დასავლეთში ვიაზრებენ ამაზე, ევროკავშირის ელჩმაც გააკეთა ცოტა ხნის წინ განცხადება, შეშფოთებულია ის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. აი როგორი იყო ზოგადად აზრი დღეს თელი დღეს სადაც კი მოვისმინე, ხალხმა ესე გაიგო, ადამიანებმა ესე გაიგეს, რომ პირიქით ეს არის მუქარა, ესე იგი თვითონ აპირებენ რომ მოკლან და მე თვითი გაიშრონ დასავლეთისკენ. აი ეს არის მიხეილ სააკაშვილის რა პოზიცია აქვს ეგრეთ წოდებული განდგომილების განცხადებასთან დაკავშირებით? პირდაპირ ამბობს ის, რომ მათ უკან ჯერ ხელისუფლება დგას და ასევე რუსეთის დაკვეთას ასრულებენ ისინი. განცხადება იკითხება ძალიან გამჭვირვალედ, აი ესე როგორც მუქარა ფაქტიურად. ემუქრებიან მის სიცოცხლეს საჯაროდ. ხო და დასავლეთმა სხვათა შორის უფრო მეტი ყურად აი ხო ამბობენ, რომ ჩვენ თვალყურს ვადევნით, აი მიადენ გაადენონ თვალი, მიაქციონ აი ანალიზი გააკეთონ. მე მაგალითად დღეს ვისანამ მქონდა საშუალო, ვინც თვითონ დამიწყეს უფრო სწორად ადამიანებმა ამ თემაზე ლაპარაკი, ყველა შეექნა აზრი აი ასეთი, რომ პირიქით ესენი აპირებენ, რომ ლიკვიდაცია გაუკეთონ და შემდეგ გაიშრონ ხელი იმათკენ. აი ეს აი აღწერს. რადგან ესე ჯუდა თქვენს და არ მხოლოდ. ხო ესე იგი ესეთი განცხადებული და ესე ღია განცხადება არის. Ну ра უნდა გაკეთდეს და უნდა ძალიან სიფრთხილია საჭირო და საგანგაშო მდგომარეობა ფაქტი. ხვალინდელ სასამართლო პროცესთან დაკავშირებით რას ამბობს მიხეილ სააკაშვილი? სასამართლოსთან დაკავშირებით ამბობს იმას, რომ მზად არის რომ ჩაერთოს, არ ვიცი მე არ მოველოდი, მდრო დილით ხა ჩემი დისტანციურადაც არის მზად რომ ჩაერთოს. Ну როგორ ჩაფიზიკურად რომ მივიდეს. აღარ დამიზუსტებია მართალი გითხრათ, ხა როგორ აპირებს და რა ფორმით, მაგრამ ну ამბობს რომ მზად არის. თუმცა ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე რამდენად მოახერხებს, იმიტომ რომ ვივამედის ექიმებმა უნდა გასცენ რეკომენდაცია. ჯანმრთელობა მას არ აძლევს ამის შესაძლებლობა, მაგრამ არ ვიცი თავარია რომ აი ექიმების აზრი იქნება გადამწყვეტი აქ რა თქმა უნდა. Da, ის რომ აი ამ პირობებში როცა მისი მდგომარეობა ასეთი, ну არა დამაკმაყოფილია, ძალიან ცუდია ფაქტიურად, მე რომ მკითხოთ. ეხა ის რომ პროცესები იწელება, ამას ჩვენ ხო ხედავთ. Და მე მართალი გითხრათ, იგივეს ველოდები ხოლაც, მაგრამ ნახოთ. თქვენს აღნიშნით საუბრის დასაწყისში. მადლობა, თქვენ უსმენდით გიული ალასანიას, მან ცოტა ხნის წინ დატოვა კლინიკა ვივამედი, როგორც მოისმინეთ მიხეილ სააკაშვილს აქვს სურვილი რომ მიიღოს რაიმე ფორმით მონაწილეობა ხვალინდელ სასამართლო პროცესში, თუმცა ეს ყველაფერი დამოკიდებულია ვივამედის ექიმების რეკომენდაციაზე, ჯერჯერობით უცნობია გასცემენ თუ არა რეკომენდაციას მედიკოსები რომ დაესწროს მიხეილ სააკაშვილის საკუთარ სასამართლოს ხდომას, თუმცა თქვენ მოისმინეთ ასევე გიულის ალასანიას განცხადება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. მესამე პრეზიდენტის დედა აცხადებს, რომ უმძიმესია მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ის ისევ განაგზობს წონაში კლებას, ისევ ვერ იღებს სრულფასოვნად საკვებს და აქვს მაღალი ტემპერატურა. მადლობა, მადლობა. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ მოვისმინეთ მესამე პრეზიდენტის დედის გიული ალასანიას განცხადება და გამოხმაურება ხალხის ძალის ახალ გზანულზე, სადაც ხელისუფლება სააკაშვილის ლიკვიდაციის ვერსიაზე ალაპარაკდა. ოცნებიდან წასულები ამტკიცებენ, რომ სააკაშვილი დასავლელ პოლიტიკოსებს კრიტიკული თემებით და მტკიცებულებების გასაჯაროებით შანტაჟებს ივანიშვილის გუნდის დეპუტატებს. დაბის აზრით, თუ სააკაშვილის ვერ გაათავისუფლებენ, მაშინ გეგმა მისი მოშორება იქნება. გაეცინა და თქვა, რომ სრული ლუსტრაცია საკუთარი თავისო. ანუ ის რაც თქვა ბატონმა პუტინმა არის გაგრძელება იმ კონტექსტის და იმ ნარატივების. ანუ ის რუსულ ხედავს ამ განცხადებაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. როგორ ჩანს, პატრონლებმა თუ ვერ უპატრონლეს მიხეილ სააკაშვილის, შეძლოა ისცუა დალაპარაკდეს და მისმა საუბარმა ძალიან ბევრ ფაქტს ახადოს ფარდა.
Acaris Ramundin Medzita din Martuleba, Erti Isrom, Mihail Saakashvili, Shemokwan Likna, Spesoperație Zgzit, Kwekanashi, Areul Bisposat Swabada S. Spetsoperația, წარუმატებელი აღმოჩნდა, ფაქტები მეტყველებს იმაზე, რომ Mihail Saakashvilმა ძალიან ბევრი იცის 2008 წლის ომთან დაკავშირებით და შესაძლოა აქაც Mihail Saakashvilმა დაიწყოს საუბარი იმდაგვარი, რომელიც ძალიან ბევრს შესაძლოა არაწყობდეს. Მაგალითად, ხომ არ იყო 2008 წლის ომი დასავლეთსა და რუსეთს შორის ზავის დადების გარიგებად, რომ სამ დღეში მოხდა გადანაწილება ინტერესების საქართველოს ტერიტორიების ხარჯზე. ხალხის ძალა, ეს არ არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ეს არის ქართული ოცნების გაგრძელება და მისი ორგანული ნაწილი, ნაწილი, რომელიც უფრო მეტ საუბრობს ვიდრე ქართული ოცნება იმაზე, რასაც ვერ საუბრობს ქართული ოცნება. Ეს განცხადება კიდევ ერთხელ მოწმობს, რა მიზნები აქვს ქართულ ოცნებას და თუ ეს ასეა, რასაც აჟღერებს ეს ვითომ განდეგილთა ჯგუფი, კიდევ ერთხელ შევასწავლე ხელისუფლებას, მაშინ გადაიყვანონ Mihail Saakashvili სამკურნალოს საზღვარგარეთ და ყველა ეს პრობლემა აიცილონ თავიდან, თუ ეს რეალობა შეესაბამება. Mihail Saakashvili სიცოცხლის გადარჩენაზე იყო საუბარი დღეს უკრაინის საელჩოში. Დიპლომატიურ წარმომადგენლობაში სამედიცინო ასოციაციების ხელმძღვანელები საელჩოს წევრებს შეხვდნენ. Მხარეებმა განიხილეს შექმნილი ვითარებიდან გამოსავლის გზები. Მედიკოსებმა დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს უკრაინულ მხარეს, როგორია მათი მოქალაქის, საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა. Ექიმებმა დახმარების თხოვნით ვოლოდიმირ ზელენსკის სახელზე საელჩოში საგანგებო წერილიც დატოვეს. Საქართველოს ექიმებმა გადავეცით უკრაინის საელჩოს ოფიციალური მიმართვა უკრაინის პრეზიდენტის სახელზე, სადაც ქართველი ექიმები ვითხოვთ დახმარებას უკრაინის პრეზიდენტისგან, რათა გადავარჩინოთ უკრაინის მოქალაქის Mihail Saakashvilis სიცოცხლე. Პოზიცია არის აბსოლუტურად ერთგვაროვანი და ისინი ყველა ხონეს იხმარენ იმისათვის, რომ მათი მოქალაქე საქართველოს მესამე პრეზიდენტი სიცოცხლე იქნას გადარჩენილი. ელჩს აქვს სერიოზული გეგმები ამ საკითხთან დაკავშირებით და აუცილებლად აი ამ ჩვენ ობიექტურ ინფორმაციას გამოიყენებს სხვადასხვა დონეზე, სადაც დადგება ეს საკითხი გადასაჭრელად. Ან ძალიან საინტერესო აზრები გამოთქვა და სერიოზული მიზნები გააჩნია, რომ Saakashvili დაიხსნას აი ამ საშინელი მდგომარეობიდან. Ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეების მასობრივი შემოდინება საქართველოში და მათ მიერ შეძენილი უძრავი ქონების სტატისტიკა ირკვევა, რომ 8 თვეში, იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით, საქართველოში რუსეთის 12000-ზე მეტმა მოქალაქემ 15000-ზე მეტი შენობა ნაგებობა შეიძინა. უძრავი ქონებიდან 13000-ზე მეტი საცხოვრებელი ბინა, 14000-ამდე მიწის ნაკვეთზე კი რუსეთის 11000-ამდე მოქალაქის საკუთრებაა დარეგისტრირებული. ეს იუსტიციის სამინისტროს ოფიციალური მონაცემებია, რომელიც ინტერპრეტ ნიუსმა გამოითხოვა. ნანიკო სისვაძე მუშაობს თემაზე, ის ესაუბრა საქართველოში მყოფ რუსეთის მოქალაქეებს. გისმენთ ნანიკო, რასაც ხადებენ ისინი შენთან საუბარში. Ქეთი, ის ციფრები, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ გასაჯაროვა, უпроსტორად მედიის საშუალებით გასაჯაროვდა, რომ დანამდვილებით სწორია, ამას გვიდასტურებენ რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ გარშემო არის არაერთი ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში, გამოექცა ომს, სანქციებს და შეიძინა არაერთი უძრავი ქონება, საუბარია როგორც ბინაზე, ასევე მიწის ნაკვეთებზე. ისინი ამბობენ, რომ არ მხოლოდ შეიძინეს მათმა ახლობლებმა და ნათესავებმა აქ უძრავი ქონება, არამედ მოიტანეს კონკრეტული ბიზნესებიც. მათი ნაწილი კი გვეუბნება, რომ თავადაც დაკავებული არიან არაერთი ბიზნეს საქმიანობით და მათ შორის მუშაობენ ონლაინ და შესაბამისად ანაზღაურებას იღებენ რუსეთიდან და მოსკოვიდან და არანაირი მათ დაბრკოლება აქ საქართველოში არ ხვდებათ. მეტიც, პირიქით მოხარულები არიან, რომ ძალიან გამარტივებული არის აქ როგორც საკუთრების უფლების მოპოვება, ასევე ბინადრობის უფლების მოპოვება და კონკრეტული მიწის ნაკვეთის თუ შენობა ნაგებობა ობის შეძენა, მართლაც მასშტაბური და საგანგაშოა ციფრები და საუბარია იმაზე, რომ მხოლოდ ბოლო 8 თვის განმავლობაში, უბრალოდ იანვრიდან აგვისტოს ჩათვლით 12000-ზე მეტმა მოქალაქემ 15000-ზე მეტი შენობა ნაგებობა შეიძინა, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთმა ადამიანმა სავარაუდოა, რომ რამდენიმე ბინაც კი შეიძინა.
2019 წელს ჩამოვიდა, ჯერ კიდევ მაშინ გაიხსნა საქმე ჩემზე, როგორც არჩევნებში დამკვირვებელზე. იმეც ვიტოვებ, რომ რუსეთში სიტუაცია გამოსწორდება და შევძლებ იქ დაბრუნებას. ვიცი, ბევრი რუსია წამოსული, იმიტომ რომ აქ ბევრად სანდოდ გრძნობენ თავს. ვიცი, მათ ფულთან ერთად ინფლაციაც მოაქვთ, მაგრამ მათიც მესმის, დღევანდელ რუსეთში დარჩენა შეუძლებელია. По поводу недвижимости, მე მყავს ბევრი ნაცნობი, რომლებიც ცდილობენ ინვესტიციების დაბანდებას სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც. ხალხს ეშინია რუსეთში ფულის გამოჩენა და ბუნებრივია, ბინის შეძენა ყველაზე მთავარი ინვესტიციაა. საკმაოდ დიდი ნაკადია რუსეთიდან მიგრანტების წასული. Я какое-то время жил в полупериодчи хостелში ვცხოვრობდი. Იქ ხალხი ვინც იყო ფულით წამოსული განიხილავდნენ საკითხს ბინის შეძენის შესაძლებლობაზე. Чем შემთხვევაში ეგრე არა, არ მაქვს მიზნად აქ ბინის შეძენა. ვქირაობ და ასე გავაგზელებ. რუსეთის მოქალაქეების მასობრივად შემოსვლას ბუნებრივია მოჰყვა გამოხმაურებები და ამ საგანგაშო ციფრებს მართველი გუნდის ოპონენტების მხრიდან ჩვენ ვიცით, რომ არაერთხელ ამ თვეების განმავლობაში ითხოვდა ოპოზიცია, დაწესებული იყო კონკრეტული რეგულაციები ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლების მისამართით, საუბარი იყო სავიზო რეჟიმზეც, თუმცა არცერთხელ ქართული ოცნება ამასთან დაკავშირებით არ რეაგირებდა და პირიქით ამბობდა, რომ არანაირი პრობლემა არ არის, როდესაც რუსეთის მოქალაქეები ამ ფორმით და ამ რაოდენობით ჩამოდიან საქართველოში, თუმცა ექსპერტები სვამენ საკმაოდ ლეგიტიმურ კითხვებს, ვინ აკონტროლებს თუ რა საქმიანობას ეწევიან რუსეთის მოქალაქეები საქართველოში, რას აპირებენ, როგორი გეგმები აქვთ მათ და ასევე ხედავენ საფრთხებს იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია თუ კი ვითარება დაიძაბება რუსეთმა, საკუთარი მოქალაქეების დაცვის მიზნით გამოიყენოს საქართველოში შემოსვლის საბაბი. Спекуляციები ამ თემაზე გრძელდება რუსეთის რუსეთიდან ადამიანების შემოდინებასთან დაკავშირებით, როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, უმეტესწილად ამ ადამიანებიდან ეთნიკურად ქართველი არის დიდი ნაწილი, ასევე იმ ამ ქვეყნის შვილები, აქედან თავის დროზე საქართველოსგან რუსეთში გასული პირები, რომლებიც ომის დაწყების შემდგომ დაბრუნდნენ საქართველოში, ასევე რაღაც განსაკუთრებული აქ არაფერი არ ხდება, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. რუსეთის მხრიდან ის ნაკადები, რომელიც რუსეთის სანქციების შემდეგ, ასევე მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ წამოვიდა, ეს არის რეალურად ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, რომელსაც ნორმალური მთავრობის პირობებში ჭირდება კონკრეტული გადაწყვეტილებები. ჩვენ ეს გადაწყვეტილებები ბუნებრივია თქვით, რა შეიძლება და ყოფილიყო. ეს არის კერძო საკუთრების შესყიდვის შეზღუდვა, ეს არის ბინადრობის გაცემის შეზღუდვა, იმიტომ რომ ეს იწვევს მერე გარკვეულ უფლებებს აძლევს ამ ადამიანებს და შეიძლება წარმოადგენდეს საფრთხეს მათ შორის დესტაბილიზაციის საფრთხეს, აგენტურის შემოსვლის საფრთხეს და ასე შემდეგ. თუმცა ამ ხელისუფლების პირობებში სავიზო რეჟიმის შემოღებასაც კი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ისინი სათავისოთ, ანუ რუსეთის ინტერესების გასატარებლად გამოიყენებენ ამ სავიზო რეჟიმს. ამიტომ ამოცან არის, რომ არ ყავდეს ხელისუფლება, რომელიც ხელს უწყობს რუსების პოზიციების გაძლიერებას ამ ქვეყანაში. არავინ არ აკონტროლებს საბოლოო ჯამში ეს დაახლოებით 100,000-ზე მეტი რუსეთის მოქალაქე, ვინც არის ჩამოსული საცხოვრებლად საქართველოში, ვინ არის, ანუ სახელმწიფო არ ახდენს ტურისტების და მიგრანტების ერთმანეთისგან განსხვავებას. ამიტომ საჭირო არის ცოდნა იმისა, თუ რა ხალხია ეს, ვინ ყიდულობს ქონებას, რა ტიპის ბიზნესები აქვთ, ხომ არ ცდილობენ სანქციებისთვის თავის არიდებას და მე ვფიქრობ, რასაც ვაკვირდები, რომ სახელმწიფო ამას სამწუხაროდ არ აკეთებს, ანუ ის არ ახდენს რეალიზაციას ამ გაცნობიერებას იმ საფრთხეების, რომელიც შეიძლება საქართველოს დაემუქროს. რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ საქართველოში შემოვიდა რუსეთის არაერთი მოქალაქე, რომელმაც შეიძინა ძალიან დიდი ქონება საქართველოში, თუმცა ამ ყველაფერთან დაკავშირებით საფრთხებს ორხედავენ მართველ გუნდში და მეტიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა. ოფიციალური სტატისტიკაც არ იცის იმის თაობაზე, თუ რა საქმიანობას ეწევიან ისინი საქართველოში. მადლობა ნანიკო. ეს ნანიკო სისვაძე იყო. ორ საათში ნაციონალურ მოძრაობაში სპეციალური კომისია შეიკრიბება. უნდა გადაწყდეს, შეიცვლება თუ არა მომრჩეველთა რეგისტრაციის და ხმის მიცემის ფორმატი. ოპოზიციურ პარტიაში ნაწილი ამბობს, რომ პროცესი ხარვეზებით მიმდინარეობს, ნაწილი კი ამბობს, რომ სხვადასხვა ტექნიკური ხარვეზი ნამდვილად იყო, თუმცა უკვე გამოსწორებულია. რეგისტრაციის დასრულებამდე 10 დღე დარჩა. 28 იანვრიდან ხმის მიცემა დაიწყება, რომელიც 30 იანვარს დასრულდება და სწორედ 30-ში გახდება ცნობილი
vin uxemdzvanelebs natsionalur mudzraobas. Pirueli ძალიან კარგი არის ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ დარეგისტრირდეს და აქვს სურვილი, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ არჩევნებში და ეს არის მნიშვნელოვანი, რაც შეეხება ხარვეზები და პრობლემები არის, რაც სამწუხაროა და ადამიანები ცდილობენ რეგისტრაციას და ვერ ახერხებენ ამ ყველაფერს, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი უნდა გამოსწორდეს, თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ ვინც არის რეგისტრაციის სურვილი, რამენაირად ამით გული უნდა გაიტეხოს. პირიქით, შეიძლება რამოდენიმეც დამოუწიოს, მაგრამ უნდა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ თუ მას სურვილი აქვს, რომ მიიღოს ამ არჩევნებში მონაწილეობა, გაიაროს რეგისტრაცია. Ეს მონაცემები 8000-ზე მეტი ადამიანი არის დარეგისტრირებული. სამწუხაროდ რეგისტრაციის პროცესი ისევ და ისევ შეფერხებით მიმდინარეობს. გვაქვს პირობა, რომ სამშაბათს ეს ბოლომდე უნდა გამოსორდეს და ველოდებით ამ დღეს თუ არ გამოსორდება, მაშინ ჩვენ უკვე დავაყენებთ არჩევნების ფორმატის ცვლილების საკითხს არჩევნო კომისიაზე. უნდობლობა სან დაკავშირებით ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გეტყვით, გამომდინარე იქედან, რომ უბრალოდ როგორც ტექნიკური ჯგუფი გვიცხადებს, არის ტექნიკური ხარვეზი, რომელიც მალე გამოსწორდება და ამის პირობას დებს თვითონ ამერიკული კომპანია ვოაცი, რომელიც ატარებს არჩევნებს. რეგისტრაციის პროცესი მიდის სერიოზული ხარვეზებით, თუმცა კომპანია გვპირდება, რომ ორ დღეში გამოასწორებს ყველა იმ პრობლემას, რაც სახეზე გვაქვს. ამიტომ ჩვენ ჯერჯერობით არ გვინდა, რომ დამატებითი სკეპტიციზმი ამ პროცესში შევიტანოთ. ჩვენ დაველოდებით კომპანიას იმ ვადის ამოწურვამდე, რაც მათ ჭირდებათ მათივე თქმით, რომ ეს პრობლემები მოაგვარონ. თუ გამოსწორდება, ხო კარგი, თუ ვერ გამოსწორდება, ალბათ მათი დამქირავებლებიც უკვე შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებენ. ამიტომ ჩვენ ველოდებით პროცესის დამთავრებას. ტექნოლოგიების ეპოქაა და ხარვეზად ნამდვილად ვერ ჩავთვლით იმას, რომ Android-ის სისტემის ტელეფონს, ასე ვთქვათ, Facebook-ის უსაფრთხოებასთან მიმართებით აქვს გარკვეული დამოკიდებულება და თუ iPhone-ის მფლობელები გადიან ერთ გზას რეგისტრაციისთვის, Android-ის მფლობელებს განსხვავებული გზის გავლა უწევთ რეგისტრაციისთვის. ამიტომ ჩვენ Android-ის მფლობელებისათვის გამოვაქვეყნეთ ნაბიჯ-ნაბიჯ გასავლელი ეტაპები, რომელთა გავლის შემდგომაც ჩვეულებრივ რეგისტრირდებიან ეს ადამიანები. ვინ დგას ლევან ბერძენიშვილის წინააღმდეგ ორგანიზებული შეტევის უკან? ალტ-ინფოსა და კონსერვატული მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებმაც ცნობილ ფილოლოგს ყვარელში ლექციის ჩატარების საშუალება არ მისცეს, მუხტარში დანაშაულს და ცუც ვერაფერს ხედავენ. ამბობენ, რომ ლევან ბერძენიშვილს კახეთში ჩასვლის მორალური უფლება არ აქვს. ბერძენიშვილის ლექცია სახელწოდებით ილია და აქტივიზმის სკოლის მოსწავლეები უნდა დასწრებოდნენ. ორგანიზაციის ხელმძღვანელებს ადგილზე პოლიციის გამოძახებაც დაჭირდათ, საბოლოოდ კი ლექცია ჩაიშალა. თავად პროფესორი დარწმუნებულია, რომ წინასწარ ორგანიზებული დახვედრის უკან ხელისუფლება დგას. ლევან ბერძენიშვილი არ გამორიცხავს, რომ რადიკალებს შორის საჯარო მომხელეებიც იყვნენ. ალბატონო დელფინა, გადმომწანდი. გადმომწანდი. ან წადი აქედან. მოდი ხალხს ელაპარაკე, მოდი. მოდი, გადმოდი. ამან ბევრი იცის. ენასო მარამალაპირში გადმოდი, მოდი. რაო დელფი, მარტო ტელევიზორში ხარ მაგარი? წადი, დელფინ, წადი აქედან. ალბატონო ლევან, მოშორდი აქაურობას, კახეთი არ გიგებ. ლევან ბერძენიშვილმა საკუთარ თავს მიაყენა შეურაცხყოფა იმ წუთიდან, როცა დაიწყო ჩვენი სიწმინდეების ლანძღვა. პოლიციასთან თუ გქონდა ურთიერთობა, თუ გამოგკითხეს ამ საკითხთან დაკავშირებით? ანუ რეაგირება არ მოხდა? რეაგირება ჰქონდა, ჩადგნენ და რა ვიცი, ერთი 10-15 პოლიციელიო. შეხვედრამდე დაახლოებით 15 წუთი ჩადრე კოორდინირებულად. ჩვენთვის სრულიად უცხო ადამიანები გარეთ შეიკრიბნენ და მათ საქციელი ფაქტობრივად ცდებოდა შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების ფარგლებს, იმიტომ რომ ჩაკეტეს გზის სავალი ნაწილი და ჩვენამდე არ უშვებდნენ ადამიანებს. ანუ არ ამხოლოდ ფატო ლევანს, არამედ ვინცაც დასწრება უნდოდა ჩვენს ღონისძიებაზე. ამერიკა მათმა წარმოვიდა, თქვა რომ მე ვარ ალტიფონ ჟურნალისტი და ჩვენებმა ჩაგიშალეს. 30 კაცი იქნებოდა დაახლოებით. იყო სამი პოლიციელი, რომელიც 50 კაცს ვერ გააკონტროლებდა ეს ბუნებრივი და ყველა შესასვლელი გადაკეტეს და ფიზიკურად იქ მე ვერ მოხვდი ახლა ამ ბავშვებთან. ასეთი რამე ორგანიზებულია ხელისუფლების მიერ.
5 iulisie sakmeze mzhavdebulebs apelatsio sasamartlom sasjelis sheumtsira. Mosamakhle Maya Tetraulma, jurnalistebisa da operatorebis, mat shoris TV pirlis operatoris Lekso Lashkaravas mimart ganxortselebul fizikur zaladobashi mzhavdebulebs David Kutaladzes, Agaki Nakashidzes, Tornike Davlasheridzes, Otar Gelashuls, Chotne Chikhladzes da Gia Giguashvil sasjeli 1 tsilit sheumtsira da 4 tsilit ganusazva. Qola madgani gamartsda jgupuri zaladobis natsilshi. Miuxedavad imisa ro braldebule ბრალდების მხარემ წარადგინა ყველა მკიცებულება, როგორც ვიდეო ჩანაწერები, ასევე მოწმეთა ჩვენებები, სადაც დაწვრილებით იყო აღმოჩენილი ლექსო ლაშქარავაზე ჯგუფურად ძალადობის ფაქტი. დაკავებულებიდან ბრალს არც ერთი აღიარებს. ხმაური და დაპირისპირება მოყვა სასამართლო დარბაზში განაჩენის გამოცხადებას. ჰომოფობიური ჯგუფის მხარდამჭერებმა შეურაცხყოფა მიაყენეს ჟურნალისტებს და სასამართლოს თანამშრომლებს. Საქართველოს სამეც კოდექსი 1999-ის მეორე ნაწილის თანახმად უფრო მკაცრ საჯიმას შანსოს ნაკლებად მკაცრი საჯელები და საბოლოო დანაშაულ ფერათობლიობის ცოდნა ჩიხლაძე საჯელის სახედა ზომად განისაზღვროს თავისუფლების საკვეთა 4 წლის ვადით. საქართველოს სამეც კოდექსი 1999-ის მეორე ნაწილის თანახმად უფრო მკაცრ საჯიმას შანსოს ნაკლებად მკაცრი საჯელები და საბოლოო დანაშაულ ფერათობლიობის დავით კუტალაძე საჯელის სახედა ზომად განისაზღვროს თავისუფლების საკვეთა 4 წლის ვადით. ჩავდებულს გამარტოვა შეიძლება შეწყალების მომდგომი მიმართოს საქართველოს პრეზიდენტს. Sunt doamna Tarabulia, cald de ziua. Categorulat are tâhmebat felicit să apelatiu să samartos trevandel ganachens, vinaidan rogorc movisminet, să apelatiu să samartlom, ora să stăm mehute muhlis nați ilșirat, culismops organizabil jgupur zaladoba și monat ilobas, șau de bulebi gamartla. Tunca damna șavet snobralat, adgenit schvak medebepsi, amastan, șeum subuka, danish nuli sașceri de ganus a zbratit, o matgas odhot hit al tau suplebi sahkoetam, braldevis care rat kmaunda, agnish nul ganachens, canon pitatgenit vadeși gasa, ciurops, felicit să cartonus uzenes să samartos. Თელავში ალაზნის გამზირზე 21 კორპუსის პირველ სართულზე ახალგაზრდა ქალი გარდაცვლილი ნახეს. მეზობლების ინფორმაციით 25 წლის ქალს აბაზანაში იმბინის მეპატრონე მიაგნო, სადაც ის ქირი ცხოვრობდა. წინასწარი ინფორმაციით ხედარს დაზიანების კვალი არ აქვს. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზად ბუნებრივი აირით გაგუდვა სახლდება, თუმცა მიზეზ გამოძიება დაადგეს. ადგილზე სამართალდამცველები იმყოფებიან. ერთადერთი ის ვიცი გამოვიდი ერერივზე. Damhuda Sahanzuros Mankana, Patruli, Kuesro, Ubeduri Shemtova, Muhtada, Ramuhtada, Ritigarda, Itala, Azia. Escogona, Ramdenic, Sikneboda, Savaraudot. Ho, albate se ocisa, Arvici, Fil. Hazeika mi pova. Ho. Disibina, Akvic, Horo. Arvici, Genetual, Mehlis, Gavigero. Gogo, Kodari, Povesmanas. Vihat, Ambondar, Sudat, Kopilao, Avatar. Specialurile საგამოძიებო სამსახურმა დააკავა მამაკაცი, რომელმაც ყოფილ პარტნიორს ინტიმური ფოტოები გაურცელა. Გამოძიების ინფორმაციით 46 წლის მამაკაცი მასთან თანაცხოვრებაში მყოფ ქალბატონს ინტიმური შინაარსის ფოტოებს ფარულად უღებდა. ბრალდებულმა შანტაჟის და შურისძიების მიზნით დაზარალებულის ფოტოსურათები სოციალურ ქსელში განათავსა და მისი პირადი ცხოვრების საიდუმლო ხელყო. დაკავებულს 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აკვეთა ემუქრება. Da, Ucraina, Dneprși, Rusului, Sarakeeto, Iereșebi, Ședega, Dahubuta, Raudanova, Ormucam de Gaizarda, Bolo, Orisat, Izgarmaloba și Mașule, Banangrev și Kidev, Sami, Adamianis, Hedari, Poves, Matșoris, Tolk, Mrista, Ertim, Cirec, Lovanis, Bolo, Monecema, Bitrusulma, Ierișma, Sami, Bavșin, Shorpla, Odda, Sami, Adamianis, Beti, Gaurkovelia, Mașule, Bim, Shorpla, Raudanova, Izgazardas, Argamorit, Haven, Criticulat, Mzimia, Savadam, Opos, Šimotav, Sebuli, Ramdeni, Mokalakis, Matșoris, Hrad, Lizgogo, у нас Гомареопац. Так и стало спецзавалем, зруйнованою багато поверхів.
Legendarul da gamurciul cartul în om sahiobs da momgheral svacht angic abidez veris sa aplauze, huchabat, solis da dedis gordit dagzalaven. Mas pilarmonii dan gamuasoneben, manam de kisamokalkop anașudebi, ca și o tiseclesia și gai marteba. Samagalito adam mi-a nidat cu ecanis patrioti, robomat rusului agresia, hied dagmo, da orieta srvat lis omis șemdec, are erti și tavazepis miuhedavat ruse ce arcea sula. Putinis omis dat scabis șemdec, bolot utam de ucrainele halhis gun. Curvalem xardem cerigo. Zimi avadim opovam de bolu. Sakvel mokmedo koncertits buba ukrainel xalqs miutkna. Tbilisi khutshabat bev stumarselo debian ara erti koqnidan machoris ofitsialur delegatsiebs ukrainidan, azerbaijanidan, somkhetidan, israelidan da sheertebuli shtatebidan. Kikabidzestan gamosamshidobeblat chamovlen misi kolegebits artistebi, romlasats mastan umushaviat. Buba iqo udidesi artisti, gamorcheuli msakhiobi, momgherali, patriotizmis simbolo, megobrobis simbolo, asave saotsari adamiani da ver vicere, ubraut maradiuli adamiania, ძალიან დაგწყვიტა გული, ყველას განსაკუთრებით უყარდა ბუბა და იყვარება და იქნება მუდამ ჩვენს გულებში უნიკალური თვისება, რაც მაოცებდა თვისება, აი არ ვიცი, 7000 კაციანი, 10000 კაციანი დარბაზი დაეჭირა ხელში და ეგ მაკვირვებდა ყოველთვის, ყველა ქვეყანაში ქონდა ეს თვისება და ძალიან ბევრჯერ მიკითხავს ბუბა, რანაირად ახერხებ მაგას, ყველას ვხედავ, ყველას თვალში ვხედავ ჩემ დამი ურთიერთობასო და ეს არის თავარი. ბოლო დღეები, რომელიც საზოგადოება გამოეთხოვება მას, გამართება რა თქმა უნდა იმ დარბაზში, სადაც ბატონ ბუბა წლები გაატარა, წლები მოდი ესე ვთქვათ შეწირა და თავის მაყურებელს კიდე ბოლო უკანასკნელ გზაზე მიიღებს ბატონ ბუბა. მას დაემშვიდობება მთლიან საქართველოს საზოგადოება და ძალიან ბევრი სტუმრები, რომელიც უკვე ჩამოდიან ამერიკიდან, საფრანგეთიდან, Ucrainidan, Azerbaijanidan, Somkhetidan. Ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნების რეგისტრაცია დასრულდა, კანდიდატი როგორც 4 წლის წინ, ისევ ერთია მოქმედი პრეზიდენტი და ქართული ოცნების დეპუტატი ლევან კობიაშვილი. ფეხბურთის ფედერაციის ხმის უფლებიანი სუბიექტებიდან 29 სწორედ კობიაშვილის კანდიდატურა წარადგინა. 2019 წელს კობიაშვილი ასევე უკონკურენტოდ გახდა ფედერაციის პრეზიდენტი. დღეს ფედერაციის აღმასრულებელმა კომიტეტმა მომავალი საარჩევნო საანგარიშო ყრილობის დღის წესრიგი და პრეზიდენტობის კანდიდატი დაამტკიცა. არჩევნები 4 თებერვალს გაიმართება. ლევან კობიაშვილი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას 4 წლით 2027 წლამდე უხელმძღვანელებს. 4 თებერვალს ჩატარდება თბილისში, კერძოდ სასტუმრო რედისონში იქნება საარჩევნო ყრილობა. შესაბამისად ესეც იყო დღეს აღმასკომზე მიღებული გადაწყვეტილება. ჩვენი კითხვას უყოვის მის პოლიტიკურ საკითხებზე, საუბრობ ფეხბურთის ფედერაციაზე, მე არ ვიცი ვისი კანდიდატი ვარ და ასე შემდეგ. ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ვარ 2015 წლიდან, შესაბამისად კიდევ ერთხელ ვადასტურებ, გამიხარდებოდა, კაი იქნებოდა, რო ყოფილიყო სხვა კანდიდატები, თუმცა ეს კითხვები ალბათ სხვას უნდა დაუსვა. კიდევ ერთხელ ახსნარი ერთადერთი ვისურვებდი, გამიხარდებოდა, რომ სხვები ყოფილიყვნენ, თუმცა ეს კითხვა უნდა დასვა სხვაგან და არა ჩემთან. Უპრეცედენტო ქველმოქმედება გალფისგან. კომპანიამ პროექტ გალფი ბავშვებისთვის ფარგლებში უპრეცედენტო თანხა ჯამში მილიონლარზე მეტი შეაგროვა. თანხა მთელი ქვეყნის მასშტაბით 1500-ზე მეტ სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახზე გადანაწილდება. პროექტი 19 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით მიმდინარეობდა გალფის ქსელში, სადაც გალფის მომხმარებლების მიერ კლუბის ბარათით შეძენილი თითოეული ლიტრი საწვავიდან 10 თეთრი სპეციალურ ანგარიშზე გროვდებოდა. Ჩვენი პატარა კონფერენციის დროს ვისაუბრეთ გალფის CSR პროექტებზე, რომლებიც მიგვაჩნია, რომ არის ისეთი პროექტები, რომელიც შეგვიძლია, რომლებზეც შეგვიძლია ვისაუბროთ ხლად. რა თქმა უნდა, გალფი კიდევ პატარა პროექტს ახორციელებს, მაგრამ ეს ის პროექტებია, რომელთა ერთ-ერთი ჩვენ გადავწყვიტეთ არსებობა. 10 თეთრი ყველა ლიტრიდან გროვდებოდა ერთ კონკრეტულ ანგარიშზე. ანგარიშს ქვია ბავშვებისთვის. დღე დადგა, როდესაც მილიონი ლარი გავა და განანაწილდება საზოგადოებას.
85 წლის ასაკში იტალიური კინოს ლეგენდა ჯინა ლოლობრიჯიდა რომში საკუთარ სახლში გარდაიცვალა. კინოვარსკვლავი 1961 წელს ფილმში ყოველ სექტემბერს შესრულებული მთავარი როლისთვის ამერიკული კინოპრემიის ოქროს გლობუსის გამარჯვებულიც იყო. სიცოცხლის ბოლო წლებში ჯინა ლოლობრიჯიდა საერთაშორისო ორგანიზაციების, მათ შორის გაეროსა და UNESCO-ს აქტიური წევრი იყო. 2018 წელს ჰოლივუდში მისი სახელობის ვარსკვლავიც გაიხსნა. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვას.